საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე ოკუპირებულ ტერიტორიებთან გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლებში მოსახლეობას, მოსწავლეებსა და მასწავლებლებს შეხვდა. ლია გიგაურმა და სამინისტროს სხვა წარმომადგენლებმა მოსწავლეებსა და მასწავლებლებს მიმდინარე სოციალური პროგრამები და განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს სხვა მნიშვნელოვანი პროექტები გააცნეს. სამფარობო კომისიის მორიგ სამუშაო შეხვედრაზე კი გიგაური კომისიის წევრებს ადმინისტრაციულ საზღვართან მდებარე საჯარო სკოლებში არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით ანგარიშს წარუდგენს.